აზონის ბოლო მოხსენება ლადომირ იანაშვილი მეცნიერების კომიტეტის დაბრუნება გარეჯის თეთრი უდაბნოს მონასტრის აღმოსავლეთი ეკლესიის მმართველის თეოდორე შიტას უპირველეს ყოვლისა აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის, რომ ის შედეგები, ის დასკვნები, რომელიც წარმოდგენილი მექნება დღეს, მიღებული არის მეცნიერების ფონდ უდაბნოს მიერ განხორციელებული ინტერდისციპლინარული კვლევის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებული იყო შვეიცარიის ეროვნული მეცნიერების ფონდის მიერ, აი ამ ფარგლებში. ამ იგივე პროექტის ფარგლებში აქ თქვენთან დღეს წარმოდგენილი იქნება კიდევ ერთი მოხსენება, ეს არის თემო ჯოჯოას მოხსენება და კიდევ ერთი პროექტი ქონდა შვეიცარიის ფონდთან და იმ პროექტიდან დღეს წარმოდგენილი იქნება დავით ჩიხლაძის მოხსენება, რომელიც გარეჯის ხუროთმოძღვრებას შეეხება. ამ შედეგები, აი ამ პროექტის შედეგად მიღებული არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის რიგითი სიახლეები, შემიძლია გაბედულად გითხრათ, რომ ეს არის საეტაპო მნიშვნელობის სიახლეები და ამიტომ გირჩევდით, რომ აი იმ ორ მოხსენებას, რომელიც ვახსენე, ჯოჯოასი და ჩიხლაძის მოხსენებაზე დარჩეთ ბოლომდე. ჩიხლაძის მოხსენება ცოტა ადრე არის, ჯოჯოასი ბოლოს კენ არის და დამერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო ისეთ სიახლეს გაიგებთ გარეჯის კვლევის ისტორიიდან, რომელიც საერთოდ ცვლის წარმოდგენას ბევრ რაღაცაზე. ეხლა რაც შეეხება უკვე ჩემს მოხსენებას, გითხარით, რომ ესეც შესრულებული არის ინტერდისციპლინარული პროექტის ფარგლებში, თუმცა კონკრეტულად აი ამ შემთხვევაში დღეს წარმოდგენილი ჩემი თემა ეფუძნება და აქ წარმოდგენილი მოსაზრებები და დასკვნები ეფუძნება ჩემს პირად დაკვირვებებს და დამოუკიდებელ ანალიზს. საერთოდ ინტერდისციპლინარული კვლევა გულისხმობს ხოლმე ერთობლივად მუშაობას სხვადასხვა სპეციალობის წარმომადგენლებისა ერთიგივე თემაზე, თუმცა ეს თემა გითხარით, რომ ჩემი დამოუკიდებელი შედეგი არის. აგერ სლაიდზე თქვენ ხედავთ იმ მონასტერს, თეთრი უდაბნოს მონასტერს, რომლის მოხატულობაზეც უნდა იყოს საუბარი. აქედან მარჯვენა ორი ღიობი რო ჩანს, აი ეს ეკლესია არის აღმოსავლეთით მდებარე. მეორე ეკლესია მარცხნივა ჩანს, რომელიც მოუხატავი არის და მიუდგომელი არის, ძნელად მისადგომი არის ყოველ შემთხვევაში. და აი ამ მარჯვენა ეკლესიაში გამოხატული არის ძალიან საინტერესო სააბსიდო მოხატულობა, რომელიც არის ორსიუჟეტიანი. აი ეს ფოტო მე გადაღებული მაქვს მანამ, სანამ მოხდებოდა ამ გამოსახულების ჩამოღება და გადატანა შემდეგ და კონსერვაცია მუზეუმში შენახვა. ეს ინსიტუ ადგილზეა გადაღებული 1997 წელს, 98 წლის დეკემბერში ის უკვე მოიხსნა ამ თავისი მძიმე მდგომარეობის გამო და გადატანილი იქნა ჯერ ძეგლთა დაცვის სარესტავრაციო ლაბორატორიაში, შემდგომ კი ხელოვნების მუზეუმის საცავში, სადაც დღემდეა დაცული. აქ ცოტა რთული გასარჩევი იქნება თქვენთვის, რა არის გამოსახული. აი ეს მეორე გამოსახულებაზე გავჩერდეთ, შევჩერდეთ. ეს უკვე გადაღებული მაქვს ასევე ჩემი ფოტო არის საცავში, მუზეუმის საცავში. უბრალოდ ფერები გავაძლიერე კომპიუტერულად იმისათვის, რომ ცოტა ადვილად დასანახი ყოფილიყო თქვენთვის. საერთოდ ამ სააბსიდო გამოსახულება არის ორსიუჟეტიანი, ორრეგისტრიანი, ზედაში არის გამოსახული აი ეს ჯვარი და ჯერ ვისაუბროთ ამაზე. ეს არის მანდორლაში, მრავალფეროვან, შვიდფეროვან მანდორლაში მოთავსებული ჯვარი, რომელიც გამოსახული არის ვარსკვლავებით მოჭედილი სეგმენტების, ცის სეგმენტების ფონზე. თვითონ მანდორლა არის ნუშისებური, კვლავების გადაკვეთის წერტილიდან ოთხივე მიმართულებით თითო რადიალური ფერადოვანი სხივი მოემართება. ჯვარს აქვს თავთფიცარი, აი დააკვირდით, ცოტა ცუდა ჩანს, მაგრამ თუ კარგად დააკვირდებით ეს ჩანს, თავთფიცარი. თავთფიცარზე არის ასომთავრული წარწერა,
ეს წარწერა თემო ჯუჯუამ წაიკითხა და მისი პალეოგრაფიული ანალიზი მოახდინა და ის იკითხება როგორც იესო ნაზარელელი მეუფე ხურიათა. თავთფიცარზე მე მოგვიანებითაც გაჩვენებთ ცოტა ახლო ხედით, მაგრამ ახლა შეგიძლიათ შეამჩნიოთ, რომ სადღაც ცენტრისაკენ თავთფიცარზე არის მომწვანო ფერის თვალი არის, ბრგვალი თვალი გამოსახული. შვრის კლავების გადაკვეთაზე ჰორიზონტალური მკლავის შუა ხაზზე ასევე გამოსახულია დიდრონი წრიული მომწვანო შეფერადების თვალი, რომელსაც ირგული ღია ფერის არშია შემოუყვება. ხოლო ზემოთ კი, როგორც გითხარით, სეგმენტებში ვარსკვლავებია გამოსახული. ქვედა რეგისტრში გამოსახული იყო მირქმა, ამ მირქმიდან სამწუხაროდ მხოლოდ ღვთისმშობლის გამოსახულება გადარჩა, მაგრამ რომ მართლა მირქმა არის ეს დასტურდება განმარტებითი წარწერები, რომლებიც შემორჩენილი არის აი იმ შემორჩენილ ფრაგმენტებზე შელესილობისა, ღვთისმშობელს აქვს განმარტებითი წარწერა წმინდა მარიამი, წმინდა სვიმეონია შემორჩენილი და იესო ქრისტე. ჯვრის გამოსახულება მირქმისაგან გამოყოფილი არის ყავისფერი შეფერადების ხაზით, მაგრამ ეს ხაზი, როგორც ყველა მაჩვენა, არ არის უბრალოდ გამყოფი ორი სხვადასხვა სიუჟეტისა, არამედ ის არის შემადგენელი ნაწილი ერთიანი სიუჟეტისა, რომელიც ორი სხვადასხვა გამოსახულებისაგან შედგება და ყოფს მიწიერს ზეციურისაგან, ანუ მიწიერს სამყაროს ზეციური სამყაროსაგან. ჩვენ მაინც ძირითადად პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ ჯვარზე, რომელიც არის გასაღები იმ თეოლოგიური არსისა ამ გამოსახულებისა. ზოგადად ამ ტიპის მანდორლაში გასხივოსნებული აი ამ სახით და დამავიწყდა კიდევ, რომ ორივე მხარეს გამოსახული ყოფილა და მარჯვნივეს შემორჩენილი იყო პალმის ხის გამოსახულებები. აი ამ ტიპის გამოსახულებები ცნობილი არის ადრეულ ქრისტიანობის პერიოდიდან და როგორ ჩანს უდაბნოს მოხატულობა ზუსტად ამ ადრექრისტიანული გამოსახულებების გავლენით არის შესრულებული. ისინი ცნობილი არის და ძალიან ბევრ მკვლევარს აქვს მათზე ნამუშევარი, თავისი დასკვნები აქვს წარმოდგენილი და თეოლოგიურ თვალსაზრისთან, საზრისთან დაკავშირებით არსებობს სამი მოსაზრება, თუ რა შეიძლება ამგვარი მითუმეტეს აფსიდაში გამოხატული ჯვარი წარმოადგენდეს. ერთი ეს არის ის, რომ ეს არის ქრისტეს ტრიუმფის გამოსახულება. მეორე არის, რომ ეს არის მეორედ მოსვლის სიმბოლური გამოსახულება, ხოლო მესამე თვალსაზრისი არის გარკვეული სინთეზი ამ ორივესი, ანუ ამბობენ მკვლევრები, რომ ამაში ჩანს ტრიუმფის იდეაც და იმავდროულად ჩანს მეორედ მოსვლის იდეაც. ანუ არსებობს ეს სამი ძირითადი მოსაზრება, სამი ძირითადი თემა, რომელიც გარშემოს ტრიალებს ხოლმე ყველა სამეცნიერო გამოკვლევა. ჯვრის ეს გამოსახულება პირველად გამოაქვეყნა ზაზა სხიტლაძემ და შესაბამისად ის ხადია შეეცადა, რომ თავის სტატიაში აი ეს მისი შინაარსის შესახებ მოსაზრება გამოეთქვა, თუმცა მას ანალიზი არ ჩაუტარებია. მან უბრალოდ ახსენა ის, რაც გითხარით მე, რომ არსებობს ამისთანა საზრისები. მან ახსენა ის პირველი ორი, ასე ვთქვათ, შავთეთრი, ტრიუმფალური და ესქატოლოგიური და შემდეგ სუბიექტური აზრით თქვა, რომ როგორ ჩანს ეს უფრო ტრიუმფალური გამოსახულება უნდა იყოს, ვიდრე ესქატოლოგიური. ამის შემდეგ იყო ერთი პატარა, ასე ვთქვათ, მონაკვეთი ამაზე ყენიას მიერ, ამაზე ცოტა მოგვიანებით გელაპარაკებით, ანუ მას არ მიუძღვნია კონკრეტულად ამ გამოსახულებისათვის რამე სტატია, უბრალოდ სხვა სტატიაში დაჭირდა და მოხმობა და მოიხმობა, გარკვეული მოსაზრება გამოთქვა და ამასთან ერთად შემდეგ მაკაბულია ასევე შეისწავლა ეს გამოსახულება და მან მისი აზრით გამოსახულებაში ჩადებული იდეა უკავშირდება კაცობრიობის ხსნის იდეას, ხსნისა, რაც მიღწეული იქნა ჯვარზე გაკრული ქრისტეს სისხლის დაქცევით.
იგი ამ გამოსახულებას ხედავს ტრიუმფალურ ნიშნულსაც, ასე ვთქვათ, და ერთგვარად რაღაც გარკვეულ მინიშნებას ესქატოლოგიურ მომენტსაც. აი ეს არის ის, რაც დღემდე ამის თაობაზე არსებობდა, ამ გამოსახულების შესახებ მოსაზრებები არსებობდა და ციგი მე გადავწყვიტე ცოტა სხვანაირი კუთხით შემეხედა და გეტყვით ამის მიზესაც, რომ რამ განაპირობა ეს, იმიტომ რომ აი ამ გამოსახულებაში ოღონდ დამავიწყდა მეთქვა, რომ მაკაბულია განიხილავდა არა ცალკე ჯვრის გამოსახულებას, როგორც ამას აკეთებდა ზაზას ხიტლაძე, არამედ მირქმასთან კომბინაციაში, ასევე მეც ამ გამოსახულებას განიხილავ მირქმასთან კომბინაციაში და ვიძლევია ესეთ მოსაზრებას, რომ ამ გამოსახულებაში წარმოდგენილია არა მხოლოდ ან ერთი ან ორი საზრისი, არამედ ის გაცილებით მრავალშრიანი არის და მასში წარმოჩენილი არის რვა ერთმანეთისაგან განსხვავებული ხედვა და თვალსაზრისი და ამ რვას მე თამოყრილად მე მოხსენების ბოლოს წარმოგიდგენთ, დასაწყისში ჯერ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის აქცენტირებული, იმიტომ რომ ცხადია ეს რვავე თვალსაზრისი არ შეიძლება იყოს ერთნაირ დონეზე წარმოდგენილი, ხო? ისევე როგორც დანარჩენი მკვლევრები ამბობენ, რომ ეს არის ტრიუმფალური რაღაცა გამოსახულება, მაგრამ აქვს ელფერი ესქატოლოგიური ან ესქატოლოგიური გამოსახულება და ტრიუმფალური ელფერი აქვს, ანუ რაღაცა არის აქცენტირებული, ასევე ამ რვა სხვადასხვა საზრის შორის არის რაღაცა ერთ-ერთი გამორჩეული და ამ გამორჩეულს, როგორც მე მიმაჩნია, ერთცილობლად, უცილობლად ეს არის მეორედ მოსვლის თემა. და ეხლა მივყვეთ მოდით ჯერ დამავიწყდა იმის მოხსენება, რომ არ გაგიკვირდეთ აი ეს ჩემ მოსაზრება, რომ რვა განსხვავებული თემა არის გამოსახული, როგორ შეიძლება თქვათ, ვინც არ არის ჩახედული იკონოგრაფიაში, ზოგადად კედლის მოხატულობაში, ხაწერაში, შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, რომ როგორ შეიძლება რაღაცა ერთი გამოსახულება არის და ამ ერთ გამოსახულებაში იყოს ჩადებული ათასნაირი თვალსაზრისი, არა? აქ ჯერ ეს ერთი უნდა მიუდგეთ გამოსახულებას პირველ რიგში იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება მათი ძირითადი შინაარსი დატვირთვა, ანუ ზოგადი იერი რაღაც გარკვეულ ეკლესიურ დოგმებზე არის დამყარებული, შეიძლება ეს იყოს ახალი აღთქმის, შეიძლება იყოს ძველი აღთქმის, მაგრამ აუცილებლად გამოსახულება უნდა იყოს განხილული იმის და მიხედვით, თუ სად არის ის გამოსახული. რა ვგულისხმობ ამაში? გამოსახული არის სოფლის, ქალაქის ეკლესიაში, მონასტერში, სამარტვილეში, სატრაპეზოში თუ რა, იმიტომ რომ ბუნებრივია ყოველივე იმის და მიხედვით, თუ ის სად არის მოთავსებული, მისი შინაარსი, სიღრმისიერი ფარული შინაარსი ბუნებრივია შეიცვლებოდა, რა. თუ ქალაქის და სოფლის ეკლესიაში გამოსახულებების ძირითადი დანიშნულება იყო ის, რომ იქ თუ წერაკითხვის უცოდინარი მრევლი მივიდოდა, რომელსაც არ შეეძლო უკვე ორიგინალში ჩამჯდარიყო და სახარება და ბიბლია ეკითხა, რომ მათ აი ამ გამოსახულებების მეშვეობით შექმნოდა წარმოდგენა და იგივე ღვთისახურების არში ჩამწვდიათ ჩააწოდონილიყვნენ, ეს თუ ამგვარი დამოკიდებულება იქნებოდა თქვა ძირითადად სოფლის და ქალაქის ეკლესიებში, განსხვავებული დამოკიდებულება იყო სრულიად მონასტრებში. იმიტომ რომ მონასტრები ერთდროულად, იმავდროულად, გარდა იმისა, რომ იყო სულიერი კერები, იყო განათლების კერები, ლიტერატურის კერები, შესაბამისად იქ ბერები იყვნენ განათლებულები, მათ წერა-კითხვაც იცოდნენ, ამიტომ მათთვის მთავარი იყო არა საილუსტრაციოდ მოხმობა ამ გამოსახულებების, არამედ რაღაცა გარკვეული, აი მათი ამოცანის საჩვენებლად მთელი შინაარსობრივი დატვირთვით გამოსახვა. და რა არის ბერის მთავარი ამოცანა? თუ არა საკუთარი სულის ხსნა და განკითხვის ჟამს პირნათლად წარდგენა იმისათვის, რომ სასუფეველი დაემკვიდროს. ამიტომ სამონასტრო გამოსახულებები კედლის მოხატულობებისა განსაკუთრებულად მრავალშრიანი არის, სიღრმისეული არის და განსხვავდება სხვა სტანდარტული საეკლესიო გამოსახულებებისაგან. და
იყო ორი ასეთი მკვლევარი, ერთი დღესაც მოღვაწეობს, მაუსკოპ დელიანისი და ენგემანი, რომლებიც იყვნენ პირველნი, რომლებმაც დაამკვიდრეს შეხედულება, რომ ადრე ქრისტიანულ გამოსახულებაში, ერთსა და იმავე გამოსახულებაში, გამოსჭვივის თემების მრავალფეროვნება. Და ეს მრავალფეროვნება რიცხობრივად შეიძლება ათსაც კი აჭარბებდეს. დღეისათვის ეს ამ ორი მკვლევრის მოსაზრება ფართოდ არის გაზიარებული, მთლიანად საერთაშორისო მასშტაბით და როდესაც ადრე ქრისტიანულ მხატვრობაზე მსჯელობენ ხოლმე, ზუსტად აი მათი ამ მოსაზრებიდან გამომდინარე მრავალშრიანობის ძიებას იწყებენ ხოლმე გამოსახულებებში. ეხლა ეს გამოსახულება სავარაუდოდ მეათე საუკუნეში უნდა იყოს შესრულებული, უფრო ადრეული ის ვერ იქნება, მაგრამ მასში ის მის ასე ვთქვათ ამოსავალ წერტილად ნიმუშად აღებული არის უფრო ადრეული პერიოდის გამოსახულება, რომელსაც ეყრდნობა და ეტყობა ეს ფილოსოფიური საზრისი წამოღებული არის იმ ძველი ადრეული გამოსახულებისაგან, თუმცა მეათე საუკუნეში გამოსახულ აი ამ შემთხვევაში, კომბინაციაში ჯვრისა და მირქმისა, აშკარა ჩანს ის, რაზეც ეხლა მექნება საუბარი. ანუ რომ შევაჯამოთ, ცნობილი არის, რაც გამოსახავს ამ ტიპის ჯვარი, ესკატოლოგიური უნდა იყოს ან ტრიუმფალური მოვლენების გამომსახველი, ცნობილი არის, რომ ის შეიძლება იყოს მრავალი სხვადასხვა აზრის მატარებელი, და ეხლა მოდით ნახოთ ამ ჩარჩოებში რის დანახვა შეძელი და რა სიახლე წარმოადგენს, რით განსხვავდება ის ჩემს მიერ წარმოდგენილი სიახლე იმისაგან, რაც იყო ცნობილი ჩემამდე. კომპოზიციის რთულ შინაარსზე რამდენიმე დეტალი მიანიშნებს. უდაბნოს, თეთრი უდაბნოს მთავარი ეკლესიის აფსიდში გამოსახული ჯვარი მხოლოდ ტრიუმფის სიმბოლოდ რომ ყოფილიყო ჩაფიქრებული, მაშინ მას ექნებოდა თამდევი წარწერა და ჩამოგითვლით, სანამ ამას ჩამოგითვლით, გეტყვით, რომ ტრიუმფის გამომსახველა ესეთ ჯვრებს აქვს სტანდარტულად ესეთი წარწერები: იესო ქრისტე ძლევაიარა, იესო ქრისტე ნიკა, ან ალფა, ომეგა და ასე შემდეგ, ლათინური დასახელებები შეიძლება იყოს გამოსახული. ანუ ტრიუმფი ხაზგასმული უნდა იყოს შესაბამისი წარწერით. მაგრამ შეგახსენებთ, რომ ჩემი მოხსენების დასაწყისში მე გითხარით, რომ ამ ჯვარს, ამ გოლგოთის ჯვარს, თავთფიცარზე არაწერია იესო ქრისტე ძლევაი ან სხვა რამე, არა, აწერია იესო ნაზარეველი მეფე ჰურიათა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რატომ შეიძლება იყოს ამგვარი წარწერა დატანილი იმ ჯვარზე, რომელიც ტრიუმფის განსახიერება არის, არა, ქრისტეს ტრიუმფის განსახიერება არის. ანუ უფრო დაზუსტებით რომ ვთქვათ, აი ეს ტრიუმფის იდეა რო იყოს ძირითადი არსებითი მამოძრავებელი იმ ყველა დანარჩენ საზრიში, რაც აღნიშნულ ჯვარში ჩანს, მაშინ ამ ტიპის წარწერას ისინი არც ერთ შემთხვევაში არ გაუკეთებდნენ, თორემ ტრიუმფის იდეა ცხადია, აგრეთვე ჩადებული არის აქ. სხვა შორის ბევრი მცდელობა მქონდა მომეძებნა ჯვრები, რომელიც აი ამ ტრიუმფის მატარებელი, გოლგოთის ჯვრის ანალოგიური წარწერის მატარებელი იქნებოდა, მაგრამ ეს ჩემი ძებნა აბსოლუტურად უშედეგო აღმოჩნდა და ეს ალბათ ბუნებრივიც არის. მე მინდა გაჩვენოთ, აი ეს არის ის წარწერა, ფრესკული წარწერა. აი ეს არის ჰარბერვილის ტრიპტიხი, რომელზეც აი ეს ტრიუმფი არის წარმოდგენილი ჯვრის სახით, ქრისტეს ტრიუმფი, და ხედავ წარწერა არის იესოს ქრისტეს ნიკა, ანუ იესო ქრისტე ძლევაი. ანალოგიური ხდება თვითონ გარეჯის ფარგლებშიც, აი ეს სალუსავი ნიშა გადაღებული მაქვს ჩიჩხიტურის მონასტერში და აქაც ბერძნული წარწერა არის იესო ქრისტე ნიკა ძლევაი. იგივე აი ლათინური Salvus Mundi და Alpha Omega, ეს არის რავენადან აპოლინარე ინკლასეს მოზაიკური გამოსახულება. ასე რომ ამაში ესე იგი რაღაც გარკვეული რეზონი დევს იმისა, რომ ტრიუმფის გამოსახულებებს არ შეიძლება
ცალცახად კონდეს რაღაცა სხვა წარწერა გარდა იმისა, რაც ჩამოგითვალეთ. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ის ძალიან მნიშვნელოვანი მარკერი, რომელიც გვეუბნება, რომ აქ განსაზღვრელი არის რაღაცა სხვა. Da ეს რაღაცა სხვა არის მეორედ მოსვლის თემა. Ახლა როგორ შეიძლება ჯვარი უკავშირდებოდეს მეორე მოსვლის თემას? Მათეს სახარებაში არის აი ესეთი პასაჟი. Da მაშინ გამოჩნდეს სასწაული ძისა კაცისაი ცათა შინა. Აი ეს პასაჟი წინ უძღვის, რომ მეორედ მოსვლის წინო, აი ეს რაღაცა ნიშანი კაცისაი უნდა გამოჩნდეს. ეხლა ჩვენთვის თანამედროვე მოაზროვნეთათვის ძალიან ძნელი გასაგებია ეს ნიშანი კაცისაი, რას შეიძლება ნიშნავდეს, არა? Მაგრამ წმინდა იოანე ოქროპირმა ეს განგვიმარტა, რომ სასწაული ძისა კაცისაი არც პატიოსანი და ცხოველმყოფელი ჯვარი, რომელი მაშინ გამოჩდების არს, ანუ მეორედ მოსვლის დროს გამოჩდების ხოლმე. უბრწყინვალეს არს მზის თვალისა, რამე თუ იგი დაბნელდების, ხოლო ესე ბრწყინავს, ესოდან უმეტეს იყო ნათელი მზისასა ბრწყინვალებაი მისი. ცხადია, ეხლა იოანე ოქროპირი აი ესე ზერელეთ რაღაც თავის მოსაზრებებს არისროდა, რა, ის რაღაცა გარკვეულ არსებულ დოგმებს ეყრდნობოდა და იოანე ოქროპირი ეყრდნობოდა ერთ-ერთ პასაჟს ეპისტოლე მოციქულთასგან, რომელშიც კითხულობ: ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, აღმოგწყინდები ვითართა მზე და ბრწყინვალებაი ჩემი შვიდგზის უმეტეს იქნების ბრწყინვალებისა მისისა. ფრთენი ღრუბელთა აღმიპყრიან ნათელსა შინა და წარმიძღვების ნიშანი ჯვარისა. Da moval soplat žat schovolta da mkudarta sa. Anu, aes aris nishani juarisa, romelic gveumneba miguanishneps imaze, rom molodini aris meured mosulisa da bunebrivi aes molodini. Qvelaze metat gazlierebulat kondat ბერებს მონასტრებში და შესაბამისად აბსოლუტურად ნორმალური იყო, რომ ეს გამოსახულიყო, მაგრამ ეხლა აი ჩემს თავს მე თვითონვე ოპონირებას გავუწევ და ესეთ რაღაცას დავუსვავ ჩემ თავს კითხვას, რომ თუ არ შეიძლებოდა, რომ აი იმგვარი წარწერით თავფიცარზე იესო ქრისტე მეფე ნაზარეველთა ეს ჯვარი იყოს ტრიუმფის მაჩვენებელი, შეიძლება ჯვარი, რომელსაც ამგვარი წარწერიანი თავფიცარი აქვს, იყოს მეორედ მოსვლის მაჩვენებელი ჯვარი, წინსრევი ჯვარი? დიახ, შეიძლება. შეიძლება იმიტომ, რომ როგორც აღმოსავლეთი ეკლესიის მამები და მათგან გამორჩეულად ეფრემ ასური წერდნენ, ის ჯვარი, რომელიც მეორედ მოსვლას წინ უსწრებს, ეს არის გოლგოთის ჯვარი, კონკრეტულად ის ჯვარი, რომელზეც ქრისტე ჯვარეცვა. Ანუ აქედან გამომდინარე, კიდე მე მგონი უფრო მეტი სარწმუნო გახდა ის, რომ გამოსახულება, ამ ჯვრის კონკრეტული გამოსახულება მაჩვენებელი არის მეორედ მოსვლისა პირველ რიგში და მასში არის ჩადებული ასევე სხვა თვალსაზრისები და შევეცდები. ახლა შეგიმოკლოთ კიდე, რომ დროში არ ვეტევი. Რა შეეხება მირქმის გამოსახულებას, ამ მირქმის გამოსახულებისა და თვითონ ჯვრის კომბინაციაზე, როგორც გითხარით, აი მაგაბულიას ჰქონდა ყველაზე უფრო საინტერესო მოსაზრება გამოთქმული. Მან დაწერა, რომ უბრალოდ მოდით ჯერ დავიწყოთ ყენიასგან, რა ის არ ვახსენე და ბოლოსთვის მოიტოვე. მარია პენიამ დაწერა, რომ თეთრ უდაბნოში იხილება განკაცებული ჯვარზე ვნებული უფლის მაცხოვნებელი მსხვერპლის სიდიადის გამოსახულება და ნიშანდობლივია, რომ საამისოდ ავტორი მიმართავს ლაკონურ სიმბოლურად დაწნეხილ ფორმულირებას და მოუსმინეთ ამას გოლგოთის ჯვარს კონქში და განკაცების ნიშან დასმულ მირქმის ხაც აფსიდის კედელზე. Ანუ ის მარნე ყენი აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ აქ ინკარნაციის თემა არის ძირითადი და არა დაუშვა სხვა რამე, მაგრამ
ბარნაყენის ყენიას ამოსაზრებაში მე ვერ დავეთანხმები ნამდვილად, იმიტომ რომ აქ რომ ინკარნაციის თემა ყოფილიყო მთავარი, გადამწყვეტი და ხაზგასმული, ასეთ შემთხვევაში არცერთ შემთხვევაში ღვთისმშობლის გამოსახულებას არ ექნებოდა წარწერა, მარტივი წარწერა წმინდა მარიამი. ძალიან მარტივად შეეძლო ავტორს იმისათვის, რომ ეს ინკარნაცია ჩვენთვის უფრო გასაგებად გადმოეცა, გაეკეთებინა წარწერა ან თეოტოკოსი, ან ღვთისმშობელი, რაც თავისთავად სიტყვა გვეუბნება, რომ აქ საუბარი არის ინკარნაციაზე. აქედან გამომდინარე იგივე მარინე ყენიას ეს მოსაზრებაც, რომ ეს მაინც და მაინც განკაცების ნიშანდასმული ხატის გამოსახულება არის, ჩემთვის ასევე მიუღებელი არის. თავის მოსაზრება ჰქონდა ასევე მაკაბულიას, მომცა უფლება, რომ დეტალებში აღარ შევიდე აქა. მან უბრალოდ ვერაგივლი გვერდს, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელი არის. მან უბრალოდ განიხილა სხვადასხვა წყაროები, მათ შორის ევსუქი იერუსალიმის მელის მიერ დაწერილი თხზულებები და თქვა, რომ აქ აი რაღაც წინასარ მოლოდინი აქვს ღვთისმშობელს, რომ ჯვარს უნდა ეცვას ქრისტე და შესაბამისად აი ამ ტკივილს განიცდის და როგორც გითხარით უკვე ვახსენე, აი მისი სისხლით დაღვრით უკვე მიღებული აი ეს რაღაცა ტრიუმფისაკენ მივდივართ. მე ცოტა აღდგომისკენ მივდივართ, დიახ. მე ცოტა განსხვავებულად უყურებ ამას, უყურებ, რომ რახან ეს სამონასტრო გამოსახულება, მე არ მგონია ის, რაც მაკამ თქვა, ეს მიღებული არის ეკლესიის მამების მიერ ამგვარი ინტერპრეტაცია, მირქმისა ცხადია და ეს სწორი არის. მაგრამ იმის გამო, რომ აქ სხვა ფილოსოფიურ საზრისებს ხედავ, ჩვენთვის უფრო მისაღები არის ის, რომ აი ამ განკაცების გზით მერე მივდივართ ხსნის იდეისაკენ და რაღაც ახალი იერუსალიმისაკენ, რომელსაც მოელიან ბერები. ერთ სიტყვით, რომ ეს ყველა მოსაზრება შევაჯამოთ და საბოლოო ჩარჩოში მოვიყვანოთ, მე ჩამოგითვლით იმ რვა თემას, რომლის დანახვად შევძელი, უბრალოდ ყველაზე ეხას ვეღარ ვახერხებ საუბარს. პირველი, ამ გამოსახულებაში ვხედავთ სასწაულს ძისა კაცისა, როგორც ნიშანს მეორედ მოსვლისას. მეორე, ხედავთ ქრისტეს, როგორც საბოლოო მსაჯულს. მესამე, სხვა შორის, აი ეს მანდორლაში მოთავსებული გამოსახულებები, იგივე მაცხოვრის გამოსახულებები, ხვდება საათ ფერისცვალებაში, რომელიც ასევე მატარებელი არის ესქატოლოგიური საზრისისა. ამიტომ აქ მესამეს, რასაც ხედავ, არის ფერისცვალების თემა, აქვე არის ამაღლების თემა, გოლგოთის ჯვარი, რომელიც მიგვანიშნებს საშინელ სამსჯავროზე, ქრისტეს მარადიული დიდება, ახალი იერუსალიმი, რომლის კარი გაიხსნება მეორედ მოსვლის შემდეგ, გოლგოთაზე თეოდოსი მეორის მიერ აღმართული თვლებით მოოჭრილი ჯვარია ეს ბოლო მოსაზრება, იმიტომ რომ ეს ჯვარი თვლებით არის მოოჭრილი. ერთ სიტყვით, ეს არის არაჩვეულებრივი ნიმუში აი იმ ფილოსოფიური აზროვნებისა, თეოლოგიური აზროვნებისა, რომლითაც ცდილობდნენ თავიანთი მოლოდინები, თავიანთი საზრისი გადმოეცათ გარეჯელ ბერებს. მადლობთ ყურადღებისთვის. ძალიან გაუთერებელი თემატიკაზე მომისმინეთ მოხსენებები, საინტერესო და ვინმეს თუ გაქვს შეკითხვა ან ასის გამოთქმა თუ ჯოგია.
ამას ყველაფერი ამ ჯაში ჩადებული ტრიუმფიც არის, მეორე მოსვლა, განკაცებაც რა თქმა უნდა იმიტომ ხორციელი სხეულით ეცვალებს მეტი ხვა როცას. უბრალოდ მივიდა ამერიც საინტერესოა და ეხა ისე ცალკე დაშვება და არის ხოლმე კი აქცენტირებული რომელი რაც უფრო მეტად რაღაც მცირე ნიუანსით და რაც შეეხება იმ წარწერაზე რომ ძალიან რომ იშვიათია და რაღაცა ვერ ტრიუმფალურ ასპექტში მეტი იშვიათია ამასთან და Продолжение следует...